ვაცხადებ ამ პარლამენტში შესვლაზე. რატო არა თანახმაა, რომ ახალი არჩევნები ჩატარდეს საქართველოში? შეიძლება გადაადგილებას და იმედია რომ დაიცავოს საზოგადოების წესრიგს და თავისუფლად მოახდინონ გადაადგილებას. პოლიცია ხალხისა, დავაი! ისა ხალხის ყველი და ქვეგონა ამბების ხელისუფლება, თავს ხელისუფლება თვლიდა გაპარული დახვდა გამო. ტიტინი არის და თავის ხელს რომ გააცნო პორტარტურიდან. თავის ტანკებს გააცნო სააკაშვილმა რუსთაველის გამზირიდან. ჩვენ პირდებით სააკაშვილს რომ ვერ ეგრისება ის პარლამენტის შეკრებას, ჩვენ არ დაუშვებთ ამას. ვაგადებ ულტიმატუმ, გაუქმას ეს არჩევნების შედეგები და დაინიშნოს ახალი საპარლამენტო არჩევნები. ჩვენ როგორც შეგვიძლია ქრისტიან დემოკრატები ვიყავით და ვიდგებით იქ, სადაც არის ქართული ხალხი. ჩვენი მიზანია საქართველოში ერთხელ და სამუდამოდ დაამთავრდეს საუბარი გაყალბებებზე. ერთხელ და სამუდამოდ დაამთავრდეს საუბარი ძალადობაზე. ამ ადამიანებს უკანონოდ აქვს ჩაკეტილი კარები პარლამენტის წევრებისთვის. ეს ეხლა არის დანაშაული, რასაც ესენი ჩადიან. ჩვენ ვინც ხალხმა აგირჩია ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები, ვაპირებთ რომ მოახალეს დღეებში შევკრიბოთ ალტერნატიული პარლამენტი წარმომადგენლების საქართველოს ინსტიტუტებს ვერაფერი ვერ დაემუქრება, პარლამენტი არის არჩეული, საქართველოს პარლამენტი დაიცავს მთელი საზოგადოების ინტერესებს მიუხედავად იმისა, მიცა მას ვინმე ხმა, თუ არ მიცა ხმა. მე ვფიქრობ, რომ ულტიმატუმების ენით ჩვენ ერთმანეთს არ უნდა ველაპარაკოთ. ჩვენ ერთმანეთს უნდა ველაპარაკოთ დიალოგით, საერთო ინტერესებიდან გამომდინარე და მე ვფიქრობ, როცა საქართველო არის საკმაოდ რთულ ვითარებაში საერთაშორისო თვალსაზრისით, როცა მთელი დემოკრატიული სამყარო უჭერს ხარს საქართველოს, რა თქმა უნდა ეს არის ფონი, რომელზეც ყველაზე რადიკალურმა ძალებმაც კი ყველაზე პატარა ჯგუფმაც კი როგორ რადიკალურიც არ უნდა იყოს, უნდა იყოს თავისი ადგილი, მაგრამ ასე უნდა მონახოს გზა, აწარმოოს დიალოგი, მონახოს ერთმანეთთან ურთიერთგაგება. იცოდეს ხელისუფლება არავის ამ ბინძურ შენობაში შესვლა არ უნდა, მაგრამ არც არავის არ ბინძურ ხალხს არ დაუშვებთ რომ აქ შევიდნენ და რაღაც სისულელეს ხელი აუწიოთ, საქართველოს წინააღმდეგ აუწიოთ. შედეგების შეჯამებას